ევროპაში ჭეშმარიტი მშვიდობა უკრაინაში მშვიდობის დამყარების გარეშე შეუძლებელია. ასეთი იყო დასავლელ ლიდერთა მთავარი გზავნილი 24 თებერვალს, დღეს, როდესაც უკრაინელი ხალხი მათ წინააღმდეგ რუსეთის განგრძობადი სრულმასშტაბიანი აგრესიის მეოთხე წლისწულს იხსენებს. მათი ნაწილი კიევში ჩავიდა, რათა მორიგჯერზე დაედასტურებინა საერთო ევროპული მზაობა. ყველა შესაძლო გზით დაეხმაროს უკრაინას გაუმკლავდეს კრემლის პოლიტიკას, პირველ რიგში საომარი მოქმედებების დასასრულებლად. ღონისძიებაზე, სადაც პატივი მიაგეს რუსული აგრესიის მსხვერპლთა ხსოვნას ჩავიდნენ ევროკომისიისა და ევროპის საბჭოს ხელმძღვანელები უგსულა ფონ დერ ლაიენი და ანტონიო კოშტა, ფინეთის პრეზიდენტი ალექსანდრ სტუბი, ასევე დანიის საგარეო საქმეთა მინისტრი მეტე ფრედერიქსენი. ევროპელი ლიდერების განცხადებით კრემლის სამხედრო აგრესიის მასშტაბის მიუხედავად ვლადიმერ პუტინმა 2022 წელს დასახულ ვერცერთ მიზანს ვერ მიაღწია, ვერც პოლიტიკური და ვერც სამხედრო თვალსაზრისით, მათ შორის იმის გათვალისწინებით, რომ უკრაინაში ომმა მოსკოვი მოაქცია საერთაშორისო დიპლომატიურ იზოლაციაში. მნიშვნელოვანი ზიანი მიაყენა მის ეკონომიკას, მოსახლეობის წინააღმდეგ გაიზრდა რეპრესიული მექანიზმები, ხოლო ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში შვედეთისა და ფინეთის მიღებამ გაზარდა რუსეთთან ნატოს საზღვრის სიგრძე. უკრაინა არის ჩუმი გმირების ქვეყანა, სადაც ომის ტვირთს როგორც მშვიდობიანი მოქალაქეები, ასევე ჯარისკაცები ატარებენ. აუცილებელია, რომ უკრაინამ განაგრძოს საჭირო სამხედრო, ფინანსური და ჰუმანიტარული დახმარების მიღება. დახმარების დაპირება ომს არ ამთავრებს. უკრაინას საბრძოლო მასალა დღეს და ყოველ დღეს სჭირდება, სანამ სისხლის ხრვა არ შეწყდება. უკრაინა აგრძელებს რუსეთის აგრესიის შეჩერებას. პუტინის განცხადებების მიუხედავად რუსეთმა ვერ შეძლო ბრძოლის ველზე საკუთარი ამბიციების რეალიზება. პუტინმა უნდა აჩვენოს, სერიოზულად უყურებს თუ არა მშვიდობას. პრეზიდენტმა ტრამპმა თავიდანვე ნათლად განაცხადა, რომ მას ომის დასრულება ახლავე სურს. უკრაინელი ხალხი იმსახურებს სამართლიან და მდგრად მშვიდობას. მისი უსაფრთხოება ჩვენს უსაფრთხოებას ნიშნავს. ევროპაში ჭეშმარიტი მშვიდობა ვერ იარსებებს უკრაინაში მტკიცე მშვიდობის გარეშე. მეორე მსოფლიო ომის ყველაზე ბნელ დღეებშიც კი უინსტონ ჩერჩილმა თქვა, ჩვენი თვისებები და ქმედებები შუქურასავით უნდა ანათებდეს ევროპის სიბნელეში. თავისუფლების ალი უკრაინაში ცოცხალია და ეს ალი კვლავაც იწვის და ბრწყინავს. ომის მეოთხე წლის თავზე კიევში გაიმართა მსურველთა კოალიციის მორიგი შეხვედრაც, რომელსაც ვიდეო ჩართვით დაესწრნენ საფრანგეთის პრეზიდენტი გაერთიანებული სამეფოს პრემიერ-მინისტრი და გერმანიის კანცლერი. მათი თქმით, სასტიკი ომის ერთადერთი დამნაშავე არის ვლადიმერ პუტინი და სწორედ მისი პასუხისმგებლობაა, როგორც უკრაინის მშვიდობიან მოსახლეობასა თუ სამხედროებს შორის, დიდი მსხვერპლი, ისე რუსულ საოკუპაციო არმიას შორის დანაკარგების რაოდენობა. ევროპელი ლიდერები მკაფიოდ უსმენ ხაზს, რომ უკრაინაში მდგრადი და სამართლიანი მშვიდობის უზრუნველსაყოფად აუცილებელია ამერიკის ძალისხმევა. თუმცა მათივე თქმით, საერთო კონსენსუსი პირველ რიგში ევროპულ კონტინენტზე უნდა შედგეს, რადგან ომი მის უსაფრთხოებას უქმნის საფრთხეს. ჩვენ დიდი ძალისხმევით უნდა ვიმუშაოთ სანქციების მეოცე პაკეტზე, ასევე თვალი ვადევნოთ იმას, რას აკეთებს ამერიკა და რას ვაკეთებ ჩვენ. ნება მომეცით კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი ჩრდილოვანი ფლოტის მნიშვნელობას. ცოტა ხნის წინ რამდენიმე ძალიან წარმატებული ოპერაცია ჰქონდა, მათ შორის გასულ შაბათს დანიაშიც. მინდა მოუწოდო ჩემს კოლეგებს ამ მხრივ შემდგომი ნაბიჯები გადადგან, რადგან ცხადია, რომ ჩრდილოვანი ფლოტის ოპერაციების ჩაშლა ძალიან ეფექტურია. მინდა მადლობა გადაგიხადოთ თქვენ, ვოლოდიმირ, და ყველა ჩვენს კოლეგას, ვინც თქვენთან ერთად იმყოფება კიევში და დაგარწმუნოთ, რომ შეგიძლიათ ჩვენი მხარდაჭერის იმედი გქონდეთ უკრაინის წინააღმდეგ რუსული აგრესიის მეხუთე წელს. სრულმასშტაბიანი ომის მეოთხე წლისთავის მოახლოებასთან ერთად კიევის ევროპელ მოკავშირეებს შორის გარკვეული აზრთა სხვადასხვაობა არსებობს რუსეთის სამხედრო მოქმედებების დასრულების გზებთან დაკავშირებით. მიუხედავად იმისა, რომ მოსკოვის წინააღმდეგ ზეწოლაზე არსებობს საერთო თანხმობა, ზოგიერთი არ ითანხმება ამ მოცემულობაში რუსეთის ხელისუფლებასთან პირდაპირ მოლაპარაკებებს. ამ ფორმით დიალოგის მომხრეთა შორის არის პარიზი, რომელსაც კრემლთან უკვე ჰქონდა კომუნიკაცია მიმდინარე წლის თებერვალში.